აჭარის რეგიონში ადაპტირებული გარემოს სიმტირის გამო ძალიან ბევრ პრობლემას ვეწყდებოდით. სწორედ ამ პრობლემის აღმოფხრის მიზნით გავერთიანდით ახალგაზრდობა და გაგვიჩნდა იდეა შეგვექმნა ყველასათვის თანაბრად ხელმისაწვდომი გარემო. შემუშავეთ ადაპტირებული ჰოსტელის პროექტი, რომლის შემოსავალიც მოხმარდებოდა ისევ აჭარის ახალგაზრდების განათლებას. საქართველოს ბანკის მხარდაჭერით ქალაქ ბათუმში გავხსენეთ სოციალური საწარმო. სოციალური საწარმო, სადაც კომფორტული სამუშაო გარემოა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვისაც და დავასაქმეთ 6 ადამიანი. ინკლუზიური ტურიზმის ხელშეწყობის მიზნით შევქმნით სივრცე, სადაც 30 ახალგაზრდას ადამიანს შეიძლება დაისვენოს ნებისმიერ სეზონზე, ნებისმიერ დროს. ჰოსტელი სრულად პასუხობს ადაპტირებასთან დაკავშირებით აბსოლუტურად ყველა მოთხოვნებს. სასტუმრო აუცილებლად უნდა ყოფილიყო ადაპტირებული და მისაწვდომი ეტლით მოსარგებლე ადამიანებისთვის. ამიტომ მე როგორც ამ მიმართულებით მომუშავე ადამიანი და გამოცდილების მქონე, ჩავერთე როგორც კონსულტანტი და ეტლით მოსარგებლე ადამიანებს შეუძლიათ თავისუფლად გამოიყენონ, ისარგებლონ ამ სასტუმროთი და მიიღონ ის სიკეთეები, რაც ეს სასტუმროს თავაზობს. ბლექსი ჰოსტელი არის ადგილი, სადაც უბრალოდ შენი სჯერათ.